დააკმაყოფილებს თუ არა მოსამართლე გიორგი ბარათაშვილის სარჩელს საქალაქო სასამართლომ გადაწყვეტილება დღეს უნდა გამოიტანოს. ხდომა 14 საათზე დაიწყება. ბარათაშვილი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს იმ გადაწყვეტილებას ასაჩივრებს, რომლის საფუძველზეც ის გენერალური დირექტორის პოსტიდან გათავისუფლდა. თუ დღეს სასამართლო გიორგი ბარათაშვილის სარჩელს დააკმაყოფილებს, მაშინ ის მაუწყებლის გენერალური დირექტორის თანამდებობაზე ავტომატურად აღდგება. Თბილისის საქალაქო სასამართლო დააკმაყოფილებს გიორგი ბარათაშვილის მოთხოვნას. ის აღდგენილი იქნება პოზიციაზე, გენერალური დირექტორის პოზიციაზე. მისი ერთ-ერთი მოთხოვნა გახლავთ განასტურის ანაზღაურება, აგრეთვე იმ აქტის ბათილაცნობა, რომლითაც ის გათავისუფლდა სამსახურიდან. დღეს ჩვენ გვეცოდინება სასამართლოს ოფიციალური პოზიცია, რაც შეეხება დასაბუთებულ გადაწყვეტილებას, მას როგორც სასამართლომ განმარტა, მოგვიანებით გავეცნობთ.